პროსტა რა პონტში მიღალატა თუ მეტყვი? დავწყნარდები, გაიგე? და ხო იცოდი ეგეთი ბიჭი რო იყო, რაგატო შეურიგდი? ძალიან დიდი ბოდიში თიკო რა. და მე მგონი იქ იყავი რომ ითხრა, ჩემი პრინცესა იქნებიო. ან არც წასია დედამ დამაბარა რომ მეზობლები შემიყარა უკვე და პრინცესა კი არა, დვარნიაშკა იქნებაო. ომარიკო, გადი ოთახიდან, თორე სულს გეფიცები შენზე ვიყრი ჯავრს. გამოიწერეთ არხი თუ გიყვართ კნუტები და დაალაიქეთ თუ გიყვართ გოჭები. დააკომენტარეთ რომელი გირჩევნიათ. გაიგე? გოგო, ბავშთა რაღა გინდა, დაწყნარდი ცოტა ეხა. დავწყნარდე კი არა, ეხა რომ წავალ და იმ თეკლა გურგენიძეს გავამეროდებ, ნახოთ მერე როგორ მოეწონება ლექსს. დი ანასტასიამ თქვა, თეკლა გურგენიძე უნდა გავამეროდოვო. ვაიმე, ნათქვამი როა, ხო იცი, ნუ დაეცემი მტრის დონეზეო. დაივიწყე რა. ვსო, მე ვიცი ეხლა რასაც გავაკეთებ.